მოლაპარაკებებისთვის მზად ვართ, თუმცა ამავე დროს მზად ვართ უარესი სცენარისთვის. უკრაინაში რუსეთის შეჭრის საფრთხის ფონზე ბრიუსელში ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები შეიკრიბნენ. ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის თქმით, ალიანსი მზად არის მოლაპარაკებებისთვის, თუ რუსეთი დიპლომატიას მისცემს შანს. სტოლტენბერგმა რუსეთს რეალური დეესკალაციისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. გენერალურმა მდივანმა ნატოს ღია კარის პოლიტიკის ერთგულება დაადასტურა და აღნიშნა, რომ ალიანსის მომავალი წევრების საკითხს არა რუსეთი, არამედ 30 მოკავშირე წყვეტს. Convey a very clear message to Russia that we are ready to sit down. ბევრს მუშაობთ, რათა მივაღწიოთ საუკეთესოს სამშვიდობო პოლიტიკურ შეთანხმებას, მაგრამ ამავე დროს მზად ვართ უარესისთვის, იმისთვის, რომ რუსეთი ისევ შეიჭრება უკრაინაში, და თუ ეს მოხდება, ისინი ამისთვის მაღალ ფას გადაიხდიან. ნამდვილად იმედი გვაქვს, რომ რუსეთი ჩაერთვება დიალოგში და დაპირისპირების ნაცვლად აირჩევს დიპლომატიას, და ჩვენ მზად ვართ დავსხდეთ და პოლიტიკური გამოსავალი ვიპოვოთ. ჩვენ არ გვინახავს რუსეთის ძალების გაყვანის რაიმე ნიშნები, და ეს რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება გზავნილებს დიპლომატიური მცდელობების შესახებ. ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით იმას, თუ რა ქმედებებს ახორციელებს რუსეთი უკრაინასა და მის ირგვლივ. რასაც ჩვენ ვხედავთ, არის ის, რომ მათ ჯარისკაცების რაოდენობა გაზარდეს. რუსეთის შესაძლო აგრესიას პასუხობს ევროკავშირიც. რუსეთმა უნდა გააკეთოს არჩევანი ომსა და დიპლომატიას შორის. ევროპარლამენტში სიტყვით გამოსვლისას ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა თქვა, რომ დასავლეთი რუსეთთან დიალოგისთვის გზების ძებნას დაუსრულებლად ვერ შეეცდება. შარლ მიშელმა ოფიციალურ მოსკოვს მოუწოდა სიტუაციის დეესკალაციისკენ კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. როგორც მან აღნიშნა, რუსეთის უპრეცედენტო სამხედრო ესკალაცია უკრაინის წინააღმდეგ საფრთხეს უქმნის მშვიდობასა და უსაფრთხოებას ევროპაში. ესკალაცია საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ უკრაინის სტაბილურობას და ერთიანობას, არამედ მშვიდობას და უსაფრთხოებას ევროპაში. ევროკავშირი, ნატოს მოკავშირეები და წევრები ყველა დონეზე ვმუშაობთ ყოველდღიურ რეჟიმში. ჩვენი ერთიანობა ასეთი ძლიერი არასდროს ყოფილა. ბოლო ორი დღის განმავლობაში რუსეთმა აჩვენა, რომ შესაძლოა ღია იყოს დიპლომატიის მიმართ, და ჩვენ მოვუწოდებთ რუსეთს, გადადგას კონკრეტული და ხელშესახები ნაბიჯები დეესკალაციისკენ, რადგან ეს არის პირობა გულწრფელი პოლიტიკური დიალოგისთვის. ჩვენ დაუსრულებლად ვერ შევეცდებით დიპლომატიას, მაშინ როდესაც მეორე მხარე ჯარების მობილიზებას ახდენს. თუ იქნება სამხედრო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ, რუსეთისთვის ფასი უნდა იყოს მკაცრი, შედეგები კი მასშტაბური. რუსეთი ირწმუნება, რომ ყირიმის ნახევარკუნძულზე გეგმიური ტაქტიკური სწავლებების დასრულების შემდეგ სამხედრო ქვედანაყოფებმა მუდმივი დისლოკაციის ადგილებზე დაბრუნება დაიწყეს. თუმცა დასავლეთში რუსეთის მხრიდან დეესკალაციის ნიშნებს ვერ ხედავენ და ოფიციალურ მოსკოვს მოუწოდებენ არ დაუშვას კატასტროფული შეცდომა. ჯო ბაიდენმა საგანგებო მიმართვისას კიდევ ერთხელ გააფრთხილა რუსული მხარე, რომ განახლებულ აგრესიას უზარმაზარი დანაკარგი და მძიმე შედეგები მოყვება. შეერთებული შტატები პრეზიდენტის შეფასებით, ალბათობა, რომ რუსეთი უკრაინაში შეიჭრება, ჯერ კიდევ არსებობს. რუსული საჯარისო ნაწილების ბაზებზე დაბრუნების შესახებ ინფორმაცია კი, მისი თქმით, ჯერ დადასტურებული არ არის. We have not yet verified the Russian military units are returning to their home bases. ჩვენ ჯერ არ დაგვიდასტურებია, რომ რუსული ჯარის ნაწილები თავის ბაზებზე ბრუნდებიან. სინამდვილეში ჩვენი ანალიტიკოსები მიუთითებენ, რომ ისინი რჩებიან თავდასხმის პოზიციაში, და ფაქტი რჩება ფაქტად. რუსეთს ყავს 150,000-ზე მეტი სამხედრო, რომელიც განლაგებულია უკრაინისა და ბელარუსის გარშემო და უკრაინის საზღვრის გასწვრივ. შეჭრა აშკარად შესაძლებელი რჩება. თუ რუსეთი უკრაინაში შეიჭრება, ამას საერთაშორისო გმობა მოყვება. მსოფლიოს არ დაავიწყდება, რომ რუსეთმა უაზრო სიკვდილიდან გრევა აირჩია. უკრაინაში შეჭრა საკუთარი თავისთვის მიყენებული ჭრილობა აღმოჩნდება. შტატები, ჩვენი მოკავშირეები და პარტნიორები დამაჯერებლად უპასუხებენ: დასავლეთი ერთიანია. ამერიკული მედიის ცნობით, რუსეთი უკრაინაში შეჭრას თებერვლის ბოლომდე აპირებს. სავარაუდოდ თარიღად 16 თებერვალი სახელდება, თუმცა ევროკავშირში რუსეთის ელჩი ვლადიმერ ჩიჟოვი უარყოფს, რომ რუსეთი თავს უკრაინას სწორედ დღეს დაესხმება. ამის შესახებ დიპლომატმა ერთ-ერთ გერმანულ გამოცემასთან ინტერვიუში ისაუბრა. ჩიჟოვის მტკიცებით, რუსეთი შეჭრას არც მომავალ კვირას და არც ამ თვეში გეგმავს, თუ უკრაინის მხრიდან პროვოკაცია არ იქნება. მისი თქმით, რუსეთი ნებისმიერ ადგილზე საკუთარი მოქალაქეების ხოცვას უპასუხოდ არ დატოვებს.
გვინდა მსოფლიო მიცოდეს, რომ არ გვეშინია უკრაინაში დღეს ერთიანობის დღეს აღნიშნავენ. კიევის ოლიმპიურ სტადიონზე მოქალაქეებმა სიმბოლურად უკრაინის 200 მეტრიანი დროშა გაშალეს. ერთიანობის დღის აღსანიშნავად უკრაინაში დროშები გადმოფენილია სახელმწიფო უწყებების შენობებზე, კერძო დაწესებულებებსა და სახლების ფანჯრებიდან. ქვეყნის მთავარ სარდლის ვოლოდიმირ ზელენსკის მოწოდებით ათასობით უკრაინელი ქუჩებში გამოვიდა და რუსეთს კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ სამშობლოს დასაცავად უკან არ დაიხევენ. უკრაინელ ხალხს ერთიანობის დღე პრეზიდენტმა ზელენსკიმ ვიდეო მიმართვით მიულოცა. მისი თქმით, ვერავინ დაიცავს სამშობლოს ისე როგორც უკრაინელების ერთიანობა და დღეს ყველას ერთი სურვილი აერთიანებს: სამშობლოში მშვიდობიანი ცხოვრება. უკრაინელ ხალხს ერთიანობის დღე მიულოცა რადას თავმჯდომარემაც, რომელმაც აღნიშნა, რომ უკრაინელი ხალხის ერთიანობა რუსეთიდან მომავალი აგრესიის პასუხია. მისი თქმით, აგრესორს პანიკის დათესვა და უკრაინის დაქუცმაცება სურდა, თუმცა ძლიერი უკრაინა მიიღო, რომელიც ნებისმიერ წინ შეიჭრება პასუხს გასცემს. Але об'єднує нас єдине бажання, бажання жити. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, ჩვენი ერთიანობის დღე. ჩვენ ერთიანები ვართ მიუხედავად ჩვენი განსხვავებული შეხედულებისა, ასაკისა და პროფესიისა. ჩვენ ყველაზე დიდი სურვილი გვაერთიანებს და ეს არის ჩვენ სამშობლოში მშვიდობიანი და ბედნიერი ცხოვრება. ჩვენ ამის უფლება გვაქვს, რადგან ჩვენ სახლში, ჩვენ უკრაინაში ვართ. ვერავინ ვერ შეიყვარებს ჩვენ სამშობლოს ისე როგორც ჩვენ. ვერავინ ვერ დაიცავს სამშობლოს შობლოს ისე როგორც ჩვენი ერთიანობა. ერთიანობის დღეს გილოცავთ, ჩვენ ერთად ვართ. Схід, захід, південь, північ звучить тільки разом, але звучить дуже сильно. უკრაინის საზღვარზე ვითარება 2021 წლის მეორე ნახევრიდან დაძაბული რჩება. რუსეთმა სამხედრო სწავლებების საბაბით უკრაინის საზღვრებთან და ანექსირებულ ყირიმში 100,000-ზე მეტი სამხედრო განათავსა. უკრაინის ხელისუფლებამ და დასავლეთის სახელმწიფოებმა რუსეთის ეს ქმედება უკრაინაში ახალი შეჭრისთვის მზადება ჩიაფასეს. თავად კრემლი ამას დღემდე უარყოფს და ამერიკის შეერთებული შტატებისგან და ნატოსგან უსაფრთხოების გარანტიებს ითხოვს.